თუ შეგიმჩნევიათ, ფილმში ზაკ სნაიდერის სამართლიანობის ლიგა ერთ-ერთ მომენტში დიანა ბრიუსს ეუბნება. არა და ამბობდნენ, გმირების ეპოქა აღარ დადგებაო. ეს უბრალოდ ლამაზი ან მამოტივირებელი ფრაზა არაა და მის უკან მთელი ქრონოლოგიაა დამალული. სნაიდერვერსის პირველ ფილმში ფოლადის კაცი ჩვენ ვხედავთ, რომ მომავალი სუპერმენი დაბნეულია იმის გამო, თუ რატომ არ შეუძლია მისი ძალებით ადამიანებს დაეხმაროს. რა უნდა მექნა? სასიკვდილოდ გამეწირა? ჯონათან კენტი კი მას უხსნის, რომ სამყარო ჯერ მზად არაა ამისთვის და შეიძლება კაცობრიობამ მისი ძალები არასწორად გაიგოს. მსოფლიო შენ შესაძლებლობებს თუ გაიგებს, ყველაფერი შეიცვლება. ჩვენი რწმენა, წარმოდგენა ადამიანის არსზე. სხვათა შორის, ვინც ვერ მიხვდა იმ სცენის აზრს, როდესაც ჯონათან კენტმა თავის გაწირვა არჩია კლარკ კენტის ძალების გამჟღავნების სანაცვლოდ, ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ალტერნატიულ სამყაროში რა უქმნეს კრიპტონელებს ადამიანებმა.